მეგობრებო, მოგესალმებით. ეს ჩემი პირველი ვიდეო არის YouTube არხზე და დღევანდელ ვიდეოში გადავიღებ Roblox ჩემს ზეიდაშვილთან ერთად. მიესალმე? გამარჯობა მეგობრებო. აი ეს არის. მოკლედ ეხლა დავიწყოთ. აქ ბატუძი არის პირველი, აუ რა ხელაზე ახტა. კაი, აქ ეხლა ანუ მე ეს არის კივების მაპი რა კივის მაპია. მოკლედ აქაც შემდეგ აქ ჩექპოინტი არ პარკურები გამოდის რა, იგივე ჩექპოინტებს ვიღებთ და რაღაცეებს. ესე იგი ეხლა გავაგრძელოთ მეგობრებო. აუ ჩავარდი, კაი რა. აი ეს რაღა რობუქსებია, სადამ აქ მაგდენი რობუქსი. ჯერ ბოლომდე კარგად არ დამირიცხია, ეხლა დავრიცხოთ. მოკლედ აქ გაჩნდება ეხლა ესეთი რაღაც ფიგურები, სად ვარ და რავი, კიბეებზე. სადამდე უნდა ავიდეთ? ე, კიდე ბევრი გზა არის. სტოპ, მიჩვენებს ის არის, რატომ მიჩვენებს? ჩერდიო მე რა ვიცი. ეუ პუ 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 პუ. აქ მეგობრებო შემთხვევით ამას დავახტი და მოვკვდი. მას შემდეგი ჩექპოინტი მაინც ავიღე ეხლა. არა, უფრო მეც ეგ მივიდა. აუ ეს რა არის? ვიღაცები მიჯოინდებიან მაპში, კაი რა. არა აქ ხო არ ჩავარდე. მე ჩემი ორივე ტყუპი დამიჯოინდა, ჩემი კლასელი. ბარბარე და ვინ? არა, ლიზი და ნინი ტყუპები დამიჯოინდნენ. ვაფშე რატო? რა? ვაფშე რატო დაჯოინდნენ? აუ, ოპა, ვიცი. აქვს ძალიან კაი, მე ვეღარ ამოვდივარ. აქ დელფინები გავიჩიტეთ. აა, წყალში არ უნდა ჩახვიდე, თორე მოკვდები. ვაიმე წყალში. What? არ არის, აი ამ მწვანე რაღაცას არ უნდა. და აბა წყალშიც რომ მოკვდი? 5 საათი არ უნდა. ვა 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 ვა, შემთხვევით ლამის ჩავარდი. ოპა, ჩემმა დეიდაშვილმა გარეკა. აუ! რა იცი რა რაღა რატო ვეღარ ჩავდი? გთხოვთ, გამოიწერეთ. ხო, ეგ უნდა მეთქვა ხა მეგობრებო. დიდი მადლობა ჩემ დეიდაშვილსაც რომ შემახსენა. გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი და ეს ვიდეო რადგან პირველია, მოდი ავიყვანოთ ეხლა ეს ვიდეო 50 ლაიქამდე, ანაც 30 ლაიქამდე. ანუ უფრო კარგი იქნება თუ აიყვანთ 100 ლაიქს და ესე, მაგრამ თუ ეხლა 50-ზე და მაინც გახარებული ვიქნები და გამოიწერეთ რა თქმა უნდა არხი. მინიმუმ 30 ანუ 40 გამომწერზე ავიდეთ შემდეგ 100-ზე და ასე მოვხოდოთ YouTube არხი. პატარა საახალწლო საჩუქარი გამიკეთეთ. თქვენი რა მინდის უბრალოდ უნდა დააჭიროთ ზარის ხილაკი და გამოიწეროთ არხი. ხვალე მეგობრებო, ხვალაც დაიდება ეს. ხო, არაფერი არ არის საჭირო. რა არის? სხვა ხო არაფერი. ხვალ გადავიღებთ ვიდეოს ჩემს კლასელთან ერთად. შეიძლება ისევ ჩემ დეიდაშვილთან ერთადაც გადავიღო და ჩემს კლასელთან ერთად გადავიღებ დათა ბერიძიშვილთან ერთად. ნუ ესე აწერია YouTube-ზე რა და მაგას ერთად რო ვითამაშებ, დიდი თხოვნა იქნება ჩემგან, რომ გამოიწეროთ მე ისიც იმ ადამიანის არხიც. რათა იგეც ავიყვანოთ, მე მგონი აღარ მახსოვს 100-ზე უკვე ასულია თუ არა, აღარ მახსოვს, მაგრამ ავიყვანოთ ეგეც ბევრზე, ბევრ გამომწერზე და მაგასაც უდევ არხი აქვს შექმნილი და უდევ ვიდეოები. დაგებრუნდით მეგობრებო, ეს გავაგრძელე, და შემთხვევით დავაპაუზე, შემთხვევით რა დავაპაუზე. მოკლედ, აქ აუ ეს ჩხირები, ძაღლის საჭმელი ძვლები. ეს რა მაპი არის? კივების მაპი არ ჩავრთეთ? მე მგონი კივის იყო. კი, მე მგონი არა, კივის მაპი არის. აქ რა მაგარი რაღაცები. აუ, ეხა აქ რომელზე გადავიდე? აუ, ეს ვარდება. კაი. აქ ეს იქნება მაგარი. აბა რა. ესეთი ბევრი მაპი მაქვს გამოვლილი. მეც ესეთი პარკურები გუშინაც ვიარე, მაგრამ არ გადამიღია ვიდეო. ეგეც ჩემს კლასელთან ერთად მე მგონი, ხო? თუ შენთან ერთად, აღარ მახსოვს, არ ვიცი. არა, არა. არა, ხო? მაშინ ჩემს კლასელთან ერთად! აი ასე ჩქარა დავიყვანოთ გამომწერებიც, როგორც ბატუძი ავხდი ჩქარა. ოპა. ოპა ლა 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 ის არიკა, მარიკა. წავიდა ახტა. მე და ჩემი კლასელი ერთი იმით მივდივართ. კლასელი? ხო. ლიზი. კი, ნინი ვაიმე სულ მახსოვს. ის მეორე? რა? ჩემზე უკან არიან? არ ვიცი, შენ საერთოდ ხო არ მიჩვენებ. აჰა. ხო, თან ძალიან. ვაფშე თქვენ სადა ხართ? ან მე სადა ვარ? სად ხარ? მე რა არა, კაცო, მე შენზე უკან ვარ. მგონი. მგონი არა უკან ხარ. კი, კაცო, უკან ხარ. აქ უსწრაფებს პირიქით. აა, იქიდან ეს რა უნდა იყოს, არა ის კიდე. წითლებიც რო არის, ამ აქ მოკვდები უაჭველი აქ. შანსი აქ ვერ გაივლი. აუ! ბიჭო, ვერ გავდივარ, ჩაუწიე მაგას კიდე ეხლა. რაც გინდა თამაშის ხმა? 8 წეული გაქვს. რავი, მინდა და არა, ვაიმე. ბოლოში რას ვიღებ? ახლა შემდეგ ჩექპოინტზე გადავედი და ველოდები ახლა ჩემს დეიდაშვილს. და შენ სადა ხარ ნია ვერ ესა ხარ? არა. აბა. ეგეთი სკინი მაქვს, მაგრამ აქ სხვანაირი სკინს აჩვენებს და რატო არ ვიცი. მეგობრებო, თუ მე აი ესეთ მაპში დავაგდე სკინი. ანუ რაღაცები გამიხსნა რა და სკინი დავაგდე. აუ, კაი რა ბოლოში ვიყავი თითქმის. რამდენიმე რობუქსი მომცა და დავაგდე. აბა რა, ოპა. რა იყო? ბოლოში მოვკვდი. ისე ხო მეგობრებო, ეხლა ვიყავით სხვაგან და ვარტყით ბოქსების იმაზე, დასაწყველი რო არის მაგაზე და იმდენი ავიქაჩეთ, რომ რავი. ესე იგი ეხლა ბატუტი. უი. რომელიც ძალიან მაღლა ხტება და გთხოვთ ესე სწრაფად მოგვემატოთ გამომწერები. და თან კომენტარებიც მოაყოლეთ. ესე ხო, კომენტარებში დაწერეთ, როგორ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო? არა, კომენტარებში დაწერეთ, ანუ გასპამეთ ისინი ლაიქები რა. ლაიქები კი არა და ისინი, ხო, ლაიქები გასპამეთ და ყველა ვინც დაწერს კომენტარში ლაიქს, იმას დავუგულებ იმ კომენტარს. მოკლედ მეგობრებო, აქ ვამთავრებ ამ ვიდეოს და შემდეგში გავაგრძელებ იგივე Roblox პარკურებს. ნახვამდის.